მოგესალმებით. დღეს პარასკევი, არაც იმას ნიშნავს, რომ თქვენი ერთ-ერთი საყვარელი გადაცემა მელომანი ეთერშია. დიდი მადლობა ჩვენს არაჩვეულებრივ ბენდს, პატას, უჩას, გიას დიდი მადლობა და დროა სტუდიაში ჩვენი ბრწყინვალე ექვსეული შემოვიპატიჟოთ დღეს. ჩემი და ჩემი გადაცემის მეგობრები მოვიდნენ სტუმრად და ერთი სული მაქვს მართლა როდის შემოვლენ სტუდიაში და როდის დაიწყება თამაში, იმიტომ რომ ჩემი აზრით ძალიან მაგარი მელომანი გელოდებათ. წინ და პირველი წყვილი უკვე ადგილზეა. მახო გარსევანიშვილი და ნიკა ლაზარიაშვილი, გთხოვთ მეგობრებო? მადლობა გამარჯობა. დიდი მადლობა მომწანებისთვის. მახომ დააზიანა ჩვენი ყველა სტუმარი პირველ ჯერზე და ალბათ ყველა შეშინებულია. ნახოთ რა იქნება ამჯერად. ფრთხილად იქნებიან ჩვენი სტუმრები და ნიკა არის პირველად და ძალიან მიხარია. დიდი მადლობა რომ მოსაგებად ხართ, ხო? ალბათ მოსულები, რა თქმა უნდა. წარმატებას გისურვებთ, მაგრამ ფრთხილად უნდა იყოთ, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი კონკურენტები გყავთ დღევანდელ გადაცემაში და ორი უმშვენიერესი, ულამაზესი, უკარგესი, უტანესი შემოგძანდით ნუკი კოშკელიშვილი და ალექსანდრა პაიჭაძე. კიდე რა დამავიწყდა, უნიჭიერესი და უყვარს ყველაფერი უ. დიდი მადლობა შენიერებო ლამაზებო მობრძანებისთვის. მაგრა თამაშობთ ამ თამაშს და წარმატებას გისურვებთ. ორივეს მოგებული გაქვთ. დღეს რა იქნება? ნახოთ. წარმატებებს გისურვებთ, აბა თქვენიცით. და მესამე წყვილიც უნდა შემოვიპატიჟო სტუდიაში. საოცარი უმაგრესი ბიჭები. ოთო ფოლადაშვილი და ბაჩანა ჭანტურია. მადლობა. აი რომ დაფრინავენ ხოლმე ამ სტუდიაში, ისინი არიან და არა მარტო ამ სტუდიაში. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ოთო მოგეხსენებათ, რომ ყველგან ყველაფერს იგებს, ამიტომ არის ძალიან საშიში კონკურენტი. ბაჩანაც ძალიან კარგად თამაშობს ამ თამაშს და ნახოთ მოკლედ რა იქნება. როგორც ხვდებით, ძალიან დაძაბული თამაში გველოდება, მაგრამ ამავდროულად ძალიან მხიარული. დავიწყოთ სტუდიაში, ახლა გაისმება მელოდია და რომელიც წყვილიც გამოიცნობს ამ მელოდიას, ის წყვილი დაიწყებს თამაშს და დანარჩენს მერე მოგახსენებთ. ყურადღება. აჰა. ჩვენ ვართ? მე ვარ. ვინ ვართ? შენ? გოგონა ქუჩაში. ოჩა, აი. აი. ქუჩაში გავიდა ძველი. ეგ არაფერი არ არის. შენი წერები ოცნება სიმია, შკილები სიმერი და მომასწრია. მიდიან ძები სტრაბატიკია. ფორმაში ხარ არა და ნამგზავრია. ბათუმიდან ჩამოვიდა აი ახლა ამ წამს. ვიფიქრო მოთენტილია. არა, ეს მოთენტილი არასდროს არ არის. სადაც მოგებაზია საქმე, ოთოფოლადაშვილი იგებს ყველაფერს. ხო, მქონდა ჩართული რომ მოდიოდა გზაში. კი ბატონო, გილოცავთ ოთო და ბაჩანა დაიწყებენ. თამაშს და ამ ეკრანზე ახლა გამოჩნდება ხუთი მუსიკალური კატეგორია, რომელიც შედგება 4-4 მუსიკალური ბუშტისგან. ქართული ჰიტები, უცხოური ჰიტები, აი ჩქარიტაში, აი რაღაცნაირი სიმღერები, ჰიპ-ჰოპი და ბახვა. ბახვაში კაცმა არ იცის რა შეგხვდებათ, ისიც იქნება, ისიც, მაგრამ ყველაზე მეტი ქულა აქვს. ასე რომ, როცა გაგიჭირდებათ, მიმართეთ ბახვას და მეც აკვა. აბა წავიდა. ბაჩანა და ოთო, თქვენი წყებთ თამაშს და გისმენთ. პირველივე ქართული ჰიტების, პირველივე ბუშტი. კი ბატონო, პირველივე ბუშტი ქართული ჰიტების. მე. მიდი. არა, შენ მიდი. მეგობრებ პლანეტა. გამე გავიდა. ბრავო! მოჩა, გოგო. გამსახურებული 70 ქულა, მეგობრებთან ერთად სიმღერა და ცეკვა მაგარია, ამიტომ მე ყმაყოფილი ვარ და ყველაფერი იქნება გადაცემის განმავლობაში. მე და ნიკა ჯერჯერობით მაგრად ვაგრძელებ. კი, ჯერ არაფერი არ არის. და ჯერ მარტო ჩვენ ვართ და ასე გაგრძელდება ეს გადაცემა სხვა წელს. ნუკი და სანდრა, ალექსანდრა გისმენთ. ჩვენ თანახმო ვართ, გოგოებისკენ ვართ. აჰა, მეტი რა თქმა ჩვენ. გისმენთ გოგოება, რომელი კატეგორია და რომელი ბუშტი? აბარას ფიქრობ, მე მარტო ჰიტს შემიძლია. მეც. ო, ძალიან კაი, ჰიტს. უცხოური ჰიტები, ბუშტი? აბა დავაი. და რომელი ბუშტი გინდა? მე სამე თქო რაღაც. და მე სამე. მე სამე. ვიდრე ვიდავოთ.
დაბნიეს ბიჭები 140 კულა ბიჭებს 0 და 0 ჩვენო გამოგვეცო ჩვენო გვეცეკო არ ვიცი სანდრა და ნუკი იგისმენთ კილოცად კარგად მიდიხართ ეს არ მოცეთ ჰიტები გამოუშვი კი იყოს ჰიტებიდან ერთ-ერთი რომელიც ჰიტებიდან რომელიც მეორე ბურთი მეორე ა ისა ჩვენ ვართ ა ну ეხლა ეგ თუ ვერ გამოიცანიოთო და მაშინ შენი კარიერა на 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 свой хоча ан ганда გამოყევი ბაჩანა like a lazy მაგინ რაღაცაა საბადრა свой ბეთქო არ მაქვს საუბრო ბეთქო ვიცხოვრობ არაჩეულებრივები ხარ. ოთა ფოლადაშვილთან ერთად რო ხარ რატომ ხაც გგონია რომ ისე იციცე ყველა ფერიშებიანა და არ იცი. ხო და შენ კი ნახეთ რა შეგიძლიათ. იცი დასწყიში შესავალი აქვს მაგ მუსიკას და ის გადავახვე გადავახვე გადავა და ტექსტზე რომ მივიდა თქვი. კი. მივხვდით. ოთა და ბაჩანა გისმენთ 60 ფულა პირველი თქვენია ამჯერად. კიდე ჰიპ-ჰოპი? კი იყოს. მოდი ჰიპ-ჰოპი ვცადოთ. ჰიპ-ჰოპი ვცადოთ. არიჩქაროთ მაინც. ნიკო. ძალიან ადვილებიც არ არის, ერთი ადვილი. კაი, ბუშტი რომელი თქვით? ყველა ვიცი ჰიპ-ჰოპიდან. ორი. მეორე. მეორე. ხო, ამიტომ არიჩქაროთ. What clown got to do? Yes, it's all about the dope, so what's love got to do? What's love got to do? გისმენ. გახსენი ბა. კარგი, პირველივე ჰიტი იყოს. პირველივე ჰიტი. უცხოური. კიდე შენ ხა? მე მე გახსენდა. ეხა მეც უნდა გადავახსენო. ცოტა იყო ის. მე ვიტყვი. Let's get loud. Let's get loud. Let's get loud. სამოდი. Yeah.
ექსპლუატაციას ვეწევი, იმიტომ რომ იმიტომ ჩემი ჩემი პარტნიორი იყო. გვახსოვს როგორ როგორ გეკადრება? ძალიან დასამახსოვრებელი წვილი იყო თქვენ. ისევ თქვენ ხართ, კი? ჩქარიტაში რა არის? აი, რაღაც ნაერები კარგი. გაერთობით. კაი, კიდე ერთი ჰიპ-ჰოპი გაგვიხსენე. ჰიპ-ჰოპი იყოს ბუშტი. ბუშტი ნუკი გახეთქე. ბუშტი იყოს მესამე. მესამე. ჩემი ბუშტი. Me. Alexander. All eyes on me. All eyes on me. Tupaki. Sorry, boy. კარგი, ისევ ნუკი და სანდრა. კარგი, მაშინ დავხუროთ ჰიტები. მოდი დავხუროთ. დავხუროთ ჰიპ-ჰოპ. ჩვენ პონიემია. ყოჩა! ყოჩა! წავიდა! როგორ გავხარდა მაგას? ხაჭა. ბახვას ხსნით ჩვენ. მიდი ეგრე. ბახვა პირველივე ბუშტი. მიდი. ძალიან. მე ამან მომაგებინა შენთან შარშანდელი. დაი. ჩავირთეთ მუსიკა. Crazy in love. ამან მოიგო, მე არ მოიგო. უნდა მოვიგო. ბრავო სანდრა! ნუკი გამო! Yes! Yes! Bravo! Yeah! ბრავო! ანდრა გავლა გამოვლა, ანდრა თამაში, რა გოგოა. ბრავო. აბა თქვენ იცით გააგზელეთ 100-ზე. გისმენთ. ხო, 100 ქულიანი ჰიპ-ჰოპი პირველივე ბუშტი. არა, კაცმა არის ეს რამდენ ქულია. მოდი ბოლო ბუშტი იყოს. კაი. ბოლო ბუშტიო. რეპია ეგ უეჭველი. ხო, აბა ჰიპ-ჰოპი. ახლა. ჩიქარიტაში. მიდი, ჰიპ-ჰოპი რო იყოს. ვიხსენ, ვაი 4 ხო ახვევდა და მეც ვახვევ რა. ვაი 10. ნოტარიუსია. ხოჩა, გეთქვი. ეს სიმღერა აღარ მაქვს. გეთქვი, ნოტარიუს. Hanging pictures on my wall. Ara ara weekend. Gogo agar weekend. Gogo beach agar weekend. Kaiser bakhosit da asian weekend. Khacha. ეს რა ხდება? ნიკა პირველად რომ არის ჯერ კარგი ციფრები წერა. ესენი ნახე რა თამაშობე. გისმენთ ბახვას მიჩევ ჩვენ. ეხა ნიკა მაირჩიოს. ბახვა. მიდი ბახვა მეორე. ბახვა მეორე. რაჭული და ნიკი დამხდი დაბლა. Mama sheli versadana chemi stana sizesa Mama sheli versadana chemi stana sizesa Thank you.
აჩანა და ოთო ვერამძელებ თამაშ გააგდებს გენცელე აბა არა არ გახსოვდა რომ არ მახსოვდა აბა გაიჭით გავაგზელოთ მე მგონი ბახვა რა აა მოდი ბახვა რომელი მე 13 თუ მე 4 მე 4 მე 4 მოდი რაიც შენ დაჭირე მე ვიცი მე ვიცი სანდრამ და ნუკი ნუკარნა ნუკარნა აბა თავიდან გაუ უცხოურია ხო არა სანდრამ ოთომ და ნუკიმ და ნიკამ ქართული რა კი არა სულიდან მესმის ჰანგი წველი დაბავშური მონატრებით ტირიფებზე მღერი კლავდა მყურებს სავსე მთვარე ნეგებება წლები და შემქთალი მოგონება შემალა პულსელის მელეკე და სკარი ტიპარტას გამიზრეს მიცინებულს არასოდეს არ დაკარგა ყვავილები თოვდა თოვდა არაფერი არ მახსოვდა მოგონება დღეს მიქონდა მე ლეგენდას გარინდებულს მორიდები თავთი პარტას ეს ნიცინებულს არასოდეს არ დავკარგა ყვავილები თოვდა თოვდა არაფერი არ მახსოვდა მოგონება წეს მიქონდა ეხლა ვის მე გვირილები ეს უშველო შრია კარები კი ეს კარები ნამონა треба მე მღერება გწობით შორეული царსულიდან ეს იმღერა მოდის მე ლეგენდას გარინდებულს მორიდები თავთი პარდას გამიზრებს მიცინებულს არასოდეს არ დავკარგა ყვავილები თოვდა თოვდა ბრავო! აბა, ჩქარიტაში, ჩქარიტაში, ჩქარიტაში. ჩქარიტაში, აბა რა. ბუშტი? ოთო, ბუშტი შენ. აბა რა. პირველი. პირველი. სერიოზულად იძახე? კაი, რა, ეხა ხო და. მითხარსაც. ოჩა. ორივე ვლებო. მითხარსაც, სასაც ვეძებო. გავაგზელოთ ჩკარიტაში და იყოს აბარა. გავუსორდა თავი ჩკარიტაში და იყოს ჩკარიტაში. 3. 3. აუ. თუ არ ვიცოდე, მოდი. აფრები, აფრები. ოჩა. მოგერა თორემი.
შავის ყოდა ზაგეთეთრი აფრები აღავოს დონოვაკავი არის ყოდაები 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 ადამიანის ყოდაები თუ არ ნახოჩი მე შავის ყოდა ზაგეთეთრი მახო დანიკა. მოდი გავრისკავთ კიდე და ბახვას ვიტყვით მესამე ბუში. ბახვა მესამე. უ, მე ვიყავი. მე ვიყავი. აჭარული იყო. ყოჩა. ბაჩარა მოდი ბრავო უყურებენ დათკბნენ ცეკვით გამოიცნეს. დაიძაბა თამაში ძალიან. ძალიან. ხო და ვფიქრობ რომ ის ქართულებზე ვიყავით და ორი ბუშტი და ხო გასახეთ ისულ რა. ჰიპ-ჰოპის პირველი ბუშტი გავხსნათ. მე ვიყავი, მე ვიყავი, მე ვიყავი. მე რაი აქვს? მიდი. მე რაი? ანუ ხოჩა, მე რაი იყო? კი. მია იმპი. არა, ამან მოანუ გაჯობა და გაკეთა. არა. ნო. Baby if you give it to me I'll give it to you ni kampirali khatore imgenet baby if you give it to me I'll give it to you I know what you want you know I got it baby if you give it to me I'll give it to you as long as you want you know I got it baby if you give it to me I'll give it to you I know that you want you know I got it baby if you give it to me I'll give it to you აბა, მოდი, გავუშვა? ხო. კაი, ქართული ჰიტები მეორე. ქართული ჰიტები მეორე. აა, მე ვიცი. მე არ დავასწარი. ჩვენ დავაჭიდეთ, ხო? მე მე. დრო როგორ გავიდა? ეგარი, ჰიკა ნუგერიტი. ერთი ცუკი მოგეთა გავალე. Браво, შევაჯამოთ ქულები, ვახო რა ხდება? 440-440 ქულა, ნუკის ალექსანდრას, ნიკას და მახოს. იქვე არიან. ერთი მელოდია აშორებთ. ბაჩანას და 360 ქულა. აპლოდისმენტები ერთნაირად. მიდიხართ თანაბარი. თამაშია ძალიან კარგი. და ნახოთ რა მოხდება ბავშვების ტურში. ტურის წარმდგენია ეშვიკიცი. ეკომეგობრული პრემიუმ ხარისხის სამოსი ბავშვებისთვის.
გიო ეკრანზე. ლა ან მახსოვს კონტექსტი. ლიბიამო. ჰო, სი. Claro. Certo, certo. Viviamo e scemiamo. Ai, mi farsra. Andrea, bacio. Ocha, bravo. გოგოებს 70 ფულად. ჩაი ჯიბეს და ახლა კატოს ჯერია კატო ეკრანზე. სი სარტყელე, არა პარა პაპა პარა. ეგ სხვა არის. ხო, რა? პარა პაპა პარა. ეგ არ, რა ქვია? ეგეც ტექსტია სიმღერის ამიტომ ვითვლება. კი, ვარსკვლავები და ცისარტყელები. რა ცისარტყელები, ვარსკვლავები მინდოდა. იმღერეს ბანდვე. ვარსკვლავები. და ცისარტყელა. ზედან ფარე. ვერის ყველა. ეგარი რასაც ვღერი პრიტი ვუმენ შეგინოცო მე მე ისო დამჭერი პრიტი ვუმენები კიბიდან მოვიდა ბოლოს ქეთო ეკრანზე მიდი ჩემპიონატი იყო ეს. ყველაფერი კარგად გამოგდით. რომელიც მეგობრებო, ბრავო. 2000
შევაჯამოთ ქულები ბავშვებიც. დაგვეხმარნენ. ჩვენი არ მათი წილი ქულებით და ნახოთ რა გამოვიდა. 650 ქულა ნუკის და ალექსანდრა. 510 ქულა მახოს და ნიკას. 360 ქულა ბაჩანას და ოთოს. დორის წარმდგენია ეშვიკიცი. ეკომეგობრული პრემიუმ ხარისხის სამოსი ბავშვებისთვის. ახსნობანას ჯერიც დადგა, ყურსასმენები მოვიდა სტუდიაში პირველი წყვილი, ნუკი და ალექსანდრა. ალექსანდრა შეეცდება გამოიცნოს ნუკი. რასაც აუხსნის, ანუ ნუკი და ყველა ვინც აქ გამოვა, აუხსნის მის მეწყვილეს ფილმს, ხუთ ფილმს და ამისთვის გაქვთ ორი წუთი. როგორღაც უნდა მიახვედროთ ჟესტებით. რა არის ფილმი? ჟესტიკულაციით რა ფილმია? გინდა სათაური აუხსენით და 3 2 1 წავიდა ნუკი. შენი ლაპარაკი ხმა მაგლა ყოველ. ანუ ბიჯვარი დაწერა. მე ვარ შენი ნატი. ქორწილი. არა, ნახე ბავშვი ამოვიდა. ბავშვი. გაჩდა ბავშვი იჩობი არა. გეხმარება ჩემ. გადაწერა ბიჯვარი, გადაწერა. მომნათლე, მომნათლე. ცოლქმარი. იხჭობოდა. ჯვარი დამკიდა, ჯვარი დამკიდა. ჯვარი მამა. ახალგაზრდა. ვატიკანი, ახალგაზრდა პაპა. არა, და შემდეგი, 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 შემდეგი. ისა ისიც ხო. რა სროლებია, სროლები. ამაში. მამაო მოკლე. არა, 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 ის არ მოკლეა. ნათლია ვარ, ნათლია, მე ვარ შენი ნათლი. წავიდა, გავიდა. შემდეგი, შემდეგი. ჰა, რა შემდეგი, კაცო? სათვალე? აზარა! შემდეგი. აი, კიდე რა იყო ამასკა. გაიკეთე. მასკა! დაჭა! ნიღაბიტო. მოიცადე რა არის კიდე ჩამოღრია. მოხედე? გედი, გედი, შავი გედი უეკე. არა, ანგელოზი, ანგელოზი, ანგელოზი. ნაშები, ნაშები, ნაშები. მოდელია 4-3. 1, 1 ქერა. 3-ა ქერა. 1 შავგრემანი. 1 შავგრემანია და ჩავის ანგელოზები. ო, თქვი, თქვა, თქვა, თქვა. ის დაგჭა. ნათლია, ნათლია, ეს კარგია. ეხა მიყურე, მიყურე, მიყურე. ნუ ჯერ გადაიწერა, მერე გამოღჟუჟა ყველა. ავტომატი გადაატარა ეკლესიამ. ა მონათლა. ნათლია! მარიო ბიუს. ფრაშვაში ხო? დაჭა. ნათლია, ნათლია. შემდეგი. კი. მისმინე? მოდელია. გადაუგდო. მოცეკვავეა ბურლესკი? არა. ზასაობდა. 9 ნახევარი. წირა. ნათლია. არა, ცო. ბრავო! პონჩო, პონჩო. აი მეგაო ალმაში. გადი ხო? 3 2 1 შენი ლაპარაკე. გესამი ლაპარაკი ეწინასა. ცოცხი, ცოცხი. დავიჭირე. სათვალები. და გავფრინდი. სათვალები. სათვალები. გავფრინდი, ცოცხი მიჭირავს ხელში. სკოლაში ვსწავლობ. სკოლაში წე. ჰარი პოტერი. ვსწავლობ. ხო, ჰარი პოტერი. კი ბატონო, წავი. სპაიდერმენი? ხო. ხო. აი ბატონი. ეს პლაშტი. სუპერ მესაც ახლა მომეთ. გლადიატორი ვარ. მოიცა ერთ ამას. ჩუმა, ესე იგი, ვებხვები, ვებხვები, რომის კოლიზეუმი, რომის კოლიზეუმი, დიდი კოლიზეუმი, რომის აკვირიან, კვირიან, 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 გლადიატორი? ხო, ოჩა. აა, კოლიზეუმი თაიკო. ეს პატარა. მეფელომი. გამიჩნდა ბავშვი. მეფელომი. აჰა. ის ის კითხოს? ძინები მიგვიდახოს. და მარტო სახლში, მარტო სახლში, მარტო სახლში როგორ აქვს ნა? სახლი? სახლი? რანაირი სახლი? პატარა ბავშვი და მარტო. და ერთი მარტო ვარ, ერთი ვარ. სახლში. აა, სახლში მარტო ვარ. არა, კი, მივხვდით, მაგრამ სახლი რანაირი ფორმის აქვს ამ კაცს? ძალიან გთხოვ. ფრინავი სახლი? არა, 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 სახლი, მეორე სახლი, სახლი, მარტო სახლში, ერთი სახლში. ზივარ. ჩუმად. დაკტოვეს. უკან მოდი, ნუ დადი ხმარ. მარტო სახლში. ხო. ხაჭა. სალო, სალო. გამოვიდე. კიო. მოდი. 3 ორი, ერთი, წავიდა ოთო. უცხოურია ესა ფლაში, ბეტმენი. ბეტმენი აა აკაურია. რეცხავ და რეცხავ მთელი დღე, რეცხავ, რეცხავ დღითა და ღამით. არის ის? ანაბანა, ანაბანა, მამა შეშა მოგვიტანა. ანაბანა, ანაბანა, ვისხავს მამა ჩვენისთან 203 რიალებს. აკაური, აკაური, ქართული. ორი პატარა. ქართული, ორი. ბავშვი და გამოიცნო რაღაც. ანა, ანა, ბანა, მამამ შეშა მოგვიტანა. ჯუჯები არა თუ ვილები. ქართული, ქართული. ჯუჯებიო? ქართული. რეცხავ და ვრეცხავ მთელი დღე ვრეცხავ. აკაური, აკაური. კაი, შენ თუ მელოდი. ხო, მელოდიები არა. ვერის უბანია. კი, მესამე, მაგრამ ეცა.
Матрица. Матрица. Готто. Роки. Роки Балбоа. Фокси Ори. Роки. Роки Балбоа. Да. Та-на-ра. На-на. Ты далеки. Готто. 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 Сама сикула отос да бачана. Залия страфа. Ора сикула махос да никас. Бачана. Да, сикула гогоэпс. Цекуис ჯერის დადგა კი ფაქტიურად ერთნაირად ხართ, მაგრამ აი მაინც ნაკლები აქვს 20 და ბაჩანას, ამიტომ გთხოვთ სცენაზე და იმ მონიტორზე ახლა გამოჩდება ცეკვა. ცეკვის ილეთები უბრალოდ. და თქვენ უნდა გაიმეოროთ, გაგიჭირდებათ ალბათ ძალიან, მაგრამ მაინც და თავიდან გაიმეოროთ და მერე თქვენით შეберეთ და ყველა შემოგიერთდებათ რა თქმა უნდა. ო, გავახსნა. კი. Put your hands together. ਦੇ ਦਿਲ ਪਰਦੇਸੀ ਨੂੰ ਤੈਨੂੰ ਨਿਤ ਦਾ ਰੋਣਾ ਪੈ ਜਾਊਗਾ ਨਾ ਦੇ ਦਿਲ ਪਰਦੇਸੀ ਨੂੰ ਤੈਨੂੰ ਨਿਤ ਦਾ ਰੋਣਾ ਪੈ ਜਾਊਗਾ ਨਾਲ ਰੰਜੇਟੇ ਜੋਗੀ ਦੇ ਤੈਨੂੰ ਜੋਗਣ ਹੋਣਾ ਪੈ ਜਾਊਗਾ ਇਸ਼ਕ ਦੇ ਅਲਿਆ ਜ਼ਖਮਾਂ ਦੇ ਖੁਦ ਹੱਸ ਕੇ ਮੂੰਹ ਸੀ ਲਾਂਗੀ ਜੇ ਯਾਰ ਮੇਰਾ ਮੈਨੂੰ ਜ਼ਹਿਰ ਦੇਵੇ ਮੈਂ ਘਟ ਘਟ ਕਰਕੇ ਪੀ ਲਾਂਗੀ ਅੱਛਾ ਆ ਦੇ ਦਿਲ ਪਰਦੇਸੀ ਨੂੰ ਤੈਨੂੰ ਨਿਤ ਦਾ ਰੋਣਾ ਪੈ ਜਾਊਗਾ ਨਾਲ ਰੰਜੇਟੇ ਜੋਗੀ ਦੇ ਤੈਨੂੰ ਜੋਗਣ ਹੋਣਾ ਪੈ ਜਾਊਗਾ შემდეგ დაგიბრუნდებით ცეცხლოვანი ფინალით. მელომანი, მელომანი, მელომანი. დაბრუნდით მე და ჩემი ცეცხლოვანი ექვსეული და ვიცხერთ ფინალის თამაშს. ფანტასტიკური გადაცემა გამოგდის, გული მწყდება რომ ბოლოსკენ მივდივართ, მაგრამ თლად ასეც არ არის. კიდევ ორი პატარა ტური გვაქვს დარჩენილი. Google Translate-ის ჯერიც დადგა, ანუ თქვენთვის ძალიან კარგად ცნობილი ადამიანები ამ ეკრანზე გამოჩნდებიან და ძალიან ცუდი, ანუ Google Translate-ის თარგმანით შეეცდებიან გიმღერონ სიმღერა და თქვენ უნდა გამოიცნოთ რა სიმღერა ეს, ყველაზე სწრაფად. აუცილებლად გამოიცნობთ, მაგრამ საქმე იმაშია, ვინ დაასწრებს. ახლა შენ ახლა ქართულად ხდება ეს თარგმანი? ეს არის გადამწყვეტი ტური, რადგან ყველაზე ნაკლები ქულა სამი წყვილიდან ვისაც ექნება, ის ფინალში ვეღარ გადავა. მართლა? ბოლო ეტაპზე დიახ. ყოფნით კი, 70 ქულიანი თითო და ძალიან ახლოს ხართ. ყველა უნდა გამოვიცნოთ? არა. ნუ ორი მაინც რომ გამოიცნო. აღარ ინენვიულო დიდეთ. 3 2 1 და პირველი თეონა ლეჟავა ეკრანზე. თავი დაშამეში და გაქოვებული ვიყავი. At first I was afraid. I was petrified. ოჩა. ნინუცა მაყაშვილი ეკრანზე. ნამ არ ვფიქრობ რომ დრო გაქვს ჩემთან ერთად გაატროს აღამო. Give me shackles. აი ზუსტად ისე არა. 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 აუ ზუსტად ვიცი, მოიცადე. აი სამი წამი გაგდა თუ იტყვი. ერთი, ორი, სამი. არა, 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 არა. კაი, სწორი პასუხი. აი გაჩი. You have the time to spend evening with me. Ah, he's coming. If we could
for some place to dance. I know that there's a chance you won't believe. Georgi Makharashvili ekranze. Ara khulebia. Zerebis gatsva. Zarosi. Kocha! In the night! Rangers! Go, Egari! Egari! Aguas! Egari! Kocha! Rangers drums! Wondering in the night! Bravo! Elene! Elene Kavandadze ekranze! Საკვარელო, საკვარელო, ვარსკვლავებს მთელი გზა აქედან. Honey, honey, Kocha! I can see the stars all the way. But it wasn't after my dreams. Through my dreams. I think it wouldn't be fun. Baby, it's you. You're the one I love. You're the one I need. Da, ყველაზე დაძაბული მომენტი. Ბოლო გადამწყვეტი სიმღერა, ახლა გავიგებთ საბოლოო დიმორცხულს, რომელიც ითამაშებს ფინალს. და ელენე ჩიტიაშვილი ეკრანზე. მინდა ხან. არახა. მე დავაწექი. არახა და არ არის სწორი. ან შანსი არ არის, ხა ვერ გამოვიცოთ ესე? Ну, რა ვიცი. Sorry პასუხი. I wanna. არა, არა, გავამეორე. I want to be with you. აი, ბავშვებში დამაშავე. არც გვარო ფინალში ვარ. გახვედი. გავფუჭეთ ამ. ერთი კიდე ერთი გავოკეთოთ. არა. შეფასეთ. კარგი. 7-ას 10 ქულა აქვს სამწუხაროდ მახოს და ნიკას და მოდიან შენთან. ჩემთან მოდით. მოხვალ შენ. მაშ ასე ვთამაშობთ. ფინალის ბოლო ეტაპს და გადამწყვეტია როგორც გითხარით 7-ას ქულიანი ამიტომ ყურადღებით იყავით გოგოები იყებენ აირჩიეთ ნიკა თუ მახო ანუ ვარდისფერი თუ ყვითელი ვარდისფერი თუ სასხლზე იყოს ვარდისფერი 2 1 ზღვა რაო ზღვა ზღვა ღეროს კი ბატონო ლურჯი შემოდგომა შემოდგომა ჩვენ ჩვენ We are family. Alioni. Alionze gamiqimat vini. Grubeli. Grublebs gafantavs unze. Chadari. Ha? Chadari. Esada gnis chadari. Game. Gamea. Qelsabami. Qelsabami margaliti. Kali. Pretty woman. Ertkhel. Once upon a time. Potoli. Potoli, potoli. Mukhavli. Tovli. თავლი? Let us know, let us know, let us know. Dekemberi. Dekemberi gadgao da. Rato. Rato. I tell no why, why. Me monatreba. And I miss you like a desert mist. Sevda. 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 Sadness. Minda. I want you back. Yasamani. Yasamani. Navi. Ha? Navi. Navi. Morcha. Navi navshi da miudivar sakhs. Morcha. მოიცა რა დავითვალე? 13 სწორი პასუხი. ნამდვილა? ოთო. ბახო, შენ წაიკითხე ეს ახლა. არა, არა, ეხლა გრულია და. მე სხვა სიტყვას წაიკითხე. შევეგუე უკვე, всё. 3 შევეგუე. 2 1 ზედა მაკურჯინით და მოიცა. წვიმა. წვიმა მოგონებებს ასოლებს. ვარსკვლავი. ვარსკვლავები და ცისა. კოჩა. სიყვარული. სიყვარული თუ გაქრება. ბიჭი. ბიჭი გოგოს წერი უსასერს მაისი მოვა მაისი ხოჩა ხე ნატრის ხეო ნატრის ხე ცრემლი ცრემლებს თუ ჩებზე მგზავრობს მე შენ და დაგელოდები ტიტელი ტიტელი მზე შავი ზღვა და ლამაზი გოგო გოგო შათალა არ არის ხო ლამაზი შემდეგი ფიფკი ფიფკი ფიფკები წვივა და გაზაფხული გაზაფხული და აყვავილ და ნუში სითბო სითბო შემოიწრა შემოიწრა ისე თუკი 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 გესიზმრები თუკი გელამები კოცნა კოცნით ამოგიშრო ნატურა
ნატრა ნატრის თვალ სიმღერა ნატრის ხე სიმღერა სიმღერა ამ თელი ჩემი იქონება ვარდი ვარდები არ არიან ჩიტი ჩიტი გრიტი მოფრინა სად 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 გეძებო მატარებელი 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 სად მივყავ მეგობარი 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 მეგობრე 21 სიმღერა Bravo! Ocho patada. Vete gamar na domania. Shegilotsavet. Me ara. Are shegilotsamaya. Es aris o. გილოცავთ და რა თქმა უნდა სუპერ თამაში უნდა შემოგთავაზოთ ორი ყუთი შემოვა ერთნაირი ბჭყვიალა ერთში დევს გაორმაგება მეორეში დევს ბანკროტი შეგიძლიათ არ ითამაშოთ და წახვიდეთ 1430 ქულით შესაბამისად 1430 ლარით ან გაორმაგოთ ან არ ვიცი კარი რა სიზმთ მე მაქსიმალისტი ვარ მეს მგონი არა უნდა გავაგზავნოთ სადოთ აბა რა მოდით გოგოებო ყველა დაეხმარეთ წამო მოვიდეთ ჩვენს ყველა დაეხმარეთ ხოლმე ხედან დავდგეთ და რომელიც იქნება აბა ბაჭო ორი ერთნაირი ყუთია არაფერი განსხვავება არ არის მშადე აბა ენერგია აბა ი გოგოებმა ირჩიო ორი ზაიღონეს პასუხი მე მგონი შენ აი აქარი გავაგება იქ ბანკროტი შეგიძლიათ ენდო. ოღონდ მე არ დამიჯერო გეხოცები ხო ხედავ წამს. ბაჭო, ამოტრიალე რომელი. არა, გავლენა არ მოახდინოთ. არა, ხო, დაიწყეთ. შენ დაგაბრალოთ. გაგიც. არა, კაი გეხოცები. დავაბრალოთ თუ კი შეიძლება. არა, არა. ესო? დაფიქრე. აუ, ეს უფრო მძიმე. რომელი ეს? გარმაგება! აი, ძერა, აი, ძერა. ბოშა. აქ იყო ბანკროტი. რა თქმა უნდა, ისეთი კარგი გადაცემა იყო, რომ აუცილებლად უნდა დამთავრებულიყო იმითი და არა ამითი. Yes, brilliante. გილოცა. მოხე, როგორ გამომიცანი ასე ხელებით? ა, მე რეპით არ იწება. არა, რეპი მე შედი. ერთი კუპლეტი დაიწყეს. ამოდის. ნაცდება. იოცნება ცხადდება მიხმობ და მეძახის რა ხდება რა ხდება სიყვარული დაფრინავს სიყვარული არ დადის რატომ მიხმობ რა გინდა შენთან ავარ პარადის ზეგრუბლებში დაცურას ხრება ფიქრის გადანი თუ სიმღერას უდა გულში ცეცხლი რაგარის გულში ცეცხლი რაგარის გასხე შემოკარგო ვისი სული ქსურს იქნები მისვის გაგიხსნის დაგანახებს გულს იქნები მისვის გასავლის ოთი სოფელს ფტულს იქნები მისვის აზმისებ ჩეს ცხოვრებას ფუჭს დავიდა გაფრინდა ლებმა ზამთარი დატოვა არ მინდა არ მინდა არ გელი არ მოვა სიყვარული დაფრინავს სიყვარული არ დადის რატომ მიხნობ რა გინდა შენთან ავარ მარადის წავიდა ზეგრუბლებში დაცურას ხრება ფიქრის ხატარი თუ სიმღერა დასრულდა გულში ცეცხლი არ არის მი პასუხე შემოკარგო ვისი გულიც გერს იქნები მისვის გაჩენებს ფანტასტიურ ფერს იქნები მისვის გაგიკვლეს სიგნალებში გზებს იქნები მისვის შეგისვლის თარეს ადამიანს იქნები მისვის საერთოდ დაგავიწყებს სხვას იქნები მისვის წარფეულს დაგიბრუნებს სხვას იქნები მისვის საგარდოს ათ დაკარგულ გულს მი პასუხე გენაცვალ ვისი სულიც სიყვარული დაფრინავს
სიყვარული არ დადის რატომ მიხვდა გინდა შეგანავარ მარანი ზეგრუბლებში დაცურას კრება ფიქრის ვაჟარი თუ სიმღერა დასრულდა გულშიც ეცხრია გრანის გულშიც ეცხრია გრანის ეე იო ბრავო მეტი მადლობა ჩემს არაჩვეულებრი ბწყინვალე ენერგიულ უკარგეს ექვსეულს შეხვდებით პარასკევს